გიგამშთობის. პირველ რიგში მე მინდა ბატონ ნოდარ ხადრუსოვს რომ მოკლე ინფორმაცია გააცნოს მთავრობის წევრებს ჩინეთში ვიზიტის თაობაზე. ვთქვით. დილა მშვიდობისა, ბატონ პრემიერ-მინისტრო, კოლეგებო. როგორც თქვენთვის ცნობილია, 28-29 ივნის პეკინში ხელი მოეწერა აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკის დამფუძნებელ დოკუმენტს. დოკუმენტს ხელი მოაწერა 57-მა ქვეყანამ, მათ შორის არის ევროკავშირის პრაქტიკულად ყველა სახელმწიფო. ეს არის ახალი ბანკი, რომელიც მიზნად ისახავს ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას და საკმაოდ სერიოზული კაპიტალი ექნება ამ ბანკს. რამდენი ექნება? ისინი ფიქრობენ, რომ საუბარი არის დაახლოებით $500 მილიარდამდე, რომელიც ექნებათ მათ და მომავალში არ გამორიცხავენ ამ თანხის ზრდას. მე მინდა გითხრათ, რომ მე გარდა ამისა მქონდა ორმხრივი შეხვედრები. შევხვდი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის ფინანსთა მინისტრს და მასთან საკმაოდ ხანგრძლივი საუბრის დროს ჩინეთის მხარემ დაადასტურა, რომ საქართველო მათთვის არის ერთ-ერთი პრიორიტეტული ქვეყანა. ისინი მზად არიან ამ ბანკის მეშვეობით და ასევე სხვა ფინანსური ინსტიტუტების მეშვეობით ხელი შეუწყონ ქვეყანაში ინფრასტრუქტურის განვითარებას, განსაკუთრებით ეს ეხება აბრეშუმის გზის პროექტის განხორციელებას. ჩვენ ასევე შეხვედრა ჰქონდა ჩინეთის პრეზიდენტთან, ბატონ სი ძინპინთან, და მანაც დაადასტურა, რომ აბრეშუმის გზა არის ერთ-ერთი პრიორიტეტი, რომელზე ჩინეთი იმუშავებს მეზობლებთან ერთად. ჩვენ ჩინურ მხარეს შევთავაზეთ, მათ შორის მივაწოდეთ ინფორმაცია ანაკლიის პროექტთან დაკავშირებით, მივაწოდეთ სხვა პროექტები და მინდა გითხრათ, რომ ბანკმა გადაწყვიტა, ახალდაფუძნებულმა ბანკმა, რომ 24-25 აგვისტოს ერთვეში თბილისში ჩაატაროს მოლაპარაკებათა რაუნდი. 57 ქვეყნის წარმომადგენლები ჩამოვლენ თბილისში, მათ შორის ჩამოვა ბანკის გენერალური მდივანი, ჯერჯერობით ბანკს პრეზიდენტი არ აყავს. ჩინეთის მხარის თხოვნა, რომ დავაჩქაროთ სადამფუძნებლო დოკუმენტების რატიფიკაციის პროცესი. და რა ხდება მაგაზე? ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ვმუშაობთ, თუ ეს შესაძლებელი იქნება დღეს, შემდეგ მთავრობის ხდომაზე ამაზე ვიმსჯელოთ დამატებით და ხვალე იქნება უკვე ხელშეკრულება თბილისში და სამშაბათ იქნება ნოტები, რომელსაც ჩინეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო გამოსცემს. მაშინ ჩვენ დაუყოვნებლივ უნდა გავაგზავნოთ პარლამენტში. კი ბატონო, ჩვენ პარლამენტს რომ მოახდინოს ჩვენი თქმა ასეთი, რომ ეგ რიგარეშე სესიის ფორმატში მოხდეს ამ დოკუმენტების მიღება. და მთავარი არის ის, რომ ჩინეთიც ბანკიც მზად არის, რომ ძალიან აქტიურად იმუშაოს საქართველოში. მე გეტყვით, რომ მე სხვა კოლეგებთანაც ჰქონდა საუბარი, მათ შორის ჰქონდა ჩემს კორეელ კოლეგასთან საუბარი, რომელმაც დასვა კითხვა, რომელზეც მე შემდეგ ბატონ ოთარ დანელიასთან ერთად ალბათ მექნება კომუნიკაცია მასთან. ისინი დაინტერესებული არიან, რომ საქართველოდან ღვინის ექსპორტი განხორციელდეს სამხრეთ კორეაში. ესეც მე ფიქრობ, საკმაოდ საინტერესო წინადადება იქნება. დანარჩენი სამუშაო შეხვედრები იყო ძალიან, ასე ვთქვათ, დატვირთულ რეჟიმში ვმუშაობდით. ყველა შეხვედრა იყო ძალიან საინტერესო და მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ სერიოზული პერსპექტივა აქვს ამ ბანკის მიერ საქართველოში პროექტების განხორციელებას. თუნდაც ის ფაქტი, რომ დაფუძნების შემდეგ პირველივე შეხვედრა ტარდება თბილისში, ვფიქრობ, ბევრ ამაზე მეტყველებს. ნამდვილად. მადლობთ. მადლობთ.